Ყირიმსა და აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროებს შორის 2017 წლის თანამშრომლობის სამოქმედო ხელშეკრულება გაფორმდა. ლევან იზორიამ და გენერალ პოლკოვნიკმა ზაკირ ჰასანოვმა შეხვედრის დროს თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის საკითხებზე იმსჯელეს. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სამხედრო ტექნიკურ, კიბერუსაფრთხოებისა და განათლების სფეროში გამოცდილების გაზიარებაზე, ასევე ერთობლივი წვრთნების ჩატარების მნიშვნელობაზეც. ხელი მოვაწერეთ ჩემს კოლეგასთან ერთად მომავალი წლის თანამშრომლობის გეგმას. მინისტრების დონეზე ეს პირველად მოხდა, სადაც უფრო ფართო სპექტრია წარმოდგენილი თავდაცვის სფეროში თანამშრომლობისა და ჩვენ მომავალ წელს ძალიან ინტენსიური ფორმატი გვექნება, როგორც ორმხრივი, ისე სამმხრივი შეხვედრების, ველოდებით მინისტერიალის ჩატარებას თბილისში, სადაც ჩამობრძანდება აზერბაიჯანიდან ჩემი კოლეგა და თურქეთიდან თავდაცვის მინისტრი.